ტერაბანკის მიერ დაზარალებული მეანაბრე ბანკის წინააღმდეგ პერმანენტულ აქციებს იწყებს მის მიერ თაღლითური სქემით მითვისებული თანხის სრულად დაბრუნებამდე. როგორც იურიდიულ ფირმა BLB-ში განაცხადეს, ტერაბანკის მიერ დაზარალებულების საჩივრის საფუძველზე თავარმა პროკურატურამ ბრალი ბანკის ერთ-ერთი ფილიალის მმართველს წარუდგინა. ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. დადგინდა, რომ ბანკის ერთ-ერთი ფილიალის მმართველმა უკანონო სესხები გასცა მეანაბრის ოჯახის წევრებსა და მეგობრებზე. დაამზადა არაერთი ყალბი დოკუმენტაცია, რომელთა გამოყენებითაც განახორციელა დანაშაულებრივი სქემა. აქციებს მიეცემა პერმანენტული სახე, აბსოლუტურად ყველა ფილიალთან ვაპირებთ, რომ მსგავსი აქციები ჩავატაროთ და ეს არ გავჩერდებით მანამ, სანამ ტერაბანკი არ გაიაზრებს თავის დანაშაულს. უკვე 7 თვეა ტერაბანკი დროის გაწევის მეც არაფერს აკეთებს. რამდენიმე თვის წინ საქალაქო სასამართლოში შევიტანეთ სარჩელი, მაგრამ ვერადავერ ჩანიშნეს სხდომა. არ ვაპირებთ გაჩერება, სანამ ტერაბანკი არ დაგვიბრუნებს ჩვენს საკუთარ თანხას. პროკურატურის გამოძიებით უკვე დადგენილია ყველა ფაქტი და რატომღაც აჭიანდურებს ტერაბანკი, რომ ეს ჩვენი კუთვნილი თანხა უკან დაგვიბრუნოს და მიმართოს ყველა ხერხს, რომ როგორ გაჭიანურდეს ეს საშუალება. ჩვენ არ გვაინტერესებს კონკრეტული პიროვნებები იყო აქ ჩართული ამ დანაშაულში თუ გარკვეული ერთი პიროვნება. ჩვენ თანხა შეტანილი გვაქვს ტერაბანკში, ეს დანაშაული ჩადენილია ტერაბანკის სახელით და მოვითხოვთ ბანკისგან ამ თანხის დანაზღაურებას.